გიორგი თუმოსიანი გაიოროში საქართველოს ყოფილი ახალგაზრდა ელჩი. გამარჯობა. მოგესალმებით და მადლობა რომ ჩვენი სტუმრები ხართ. ხო, იმაზე რაზეც ახლა საუბრობთ, ეს როგორც უკვე თქვით, ამ როგორც თქვა, არის ცოტა უფრო მასშტაბური და თითქოს უფრო ვრცელი პრობლემა, რომელიც ყველას ეხება, მაგრამ ამავე დროს განსაკუთრებით სომხურ და აზერბაიჯანულ თემს, რომელიც სამი რას თქმის არ იყოს მართლა იმ პრობლემის წინაშე დგას, რომ ჯერ სახელმწიფო ენაზე სწავლის მიღება არის პრობლემა. ხო, გიორგი, როგორ რა რისკების წინაშე დგანან ეს ადამიანები, ვიზაც ახლა სამი რას საუბრობთ, უფრო ვრცლად რო ვთქვა. მოგესალმებით. ზოგადად განათლების სფერო ერთ-ერთი ყველაზე მოწყვლადი არის ჩვენს ქვეყანაში და ნაკლებად განვითარებული ავტორიტარულ რეჟიმებს, როგორიც ახლა ყალიბდება ივანიშვილის რეჟიმი, ახასიათებს, რომ განათლების სფერო უნდა იყოს დაჩაგრული იმისთვის, რომ გაუნათლებელი ხალხის მართვა უფრო მარტივი არის და აქედან გამომდინარე წლების განმავლობაში ეს პრობლემა გვაქვს ახალგაზრდულ სფეროში მთლიანად, მაგრამ ახლა უფრო აქტუალურად დგას, რადგან დეზინტეგრაცია ხდება ჩვენი განათლების და ახალგაზრდული სფეროს ევროკავშირისგან, რომელიც გულისხმობს, რომ ყველაზე მეტად დაზარალდება ჩვენი ახალგაზრდობა მომავალი თაობა, განსაკუთრებით მოწყვლადი ჯგუფები, რომელიც გვახასიათებს ხო ამ ჭრილში, ეს რა თქმა უნდა არის ეთნიკური უმცირესობების და ლინგვისტური უმცირესობების ამ შემთხვევაში ჯგუფები, ვისაც მეტი ასე ვთქვათ ყურადღება ჭირდება გამომდინარე იქიდან, რომ სახელმწიფო ენა და სხვა მექანიზმებით მოხდეს შესწავლა, მაგრამ გარდა ამისა ეს უფრო ფართო საკითხსაც ეხება, ეს არის რეგიონებში მცხოვრები ახალგაზრდები, ვისაც ნაკლები ცნობა აქვს თანამედროვე განათლებას. ეს არის ზოგადად ის პროცესი, რომ ვერ შევძლებთ საკმარისი პროცესებით ჩავერთოთ ევროპული განათლების მიღებაში, რაც აქამდე ძალიან აქტიურად იზრდებოდა. ყოველ ქართველ ახალგაზრდაში ყველას გულისხმობ, მიზნად ჰქონდა, რომ ევროპაში გააგრძელოს სწავლა. ხო, ამ პერსპექტივას დღეს პრაქტიკულად გვიკლავს ეს რეჟიმი და ეს სერიოზული საფრთხის მომტანი არის. ჩვენ ასევე შეგვიძლია გავამახვილოთ ყურადღება იმაზე, რომ განათლებასთან ერთად წლების განმავლობაში მიზანმიმართულად იჩაგრებოდა ახალგაზრდული სფერო როგორც ასეთი. თქვენ გემახსოვრებათ, რომ ახალგაზრდული კომპონენტი სხვადასხვა სამინისტროებიდან მოძრაობდა და სუცვლიდნენ ლოკაციას. ამის შედეგად დაიჩაგრა ის უზარმაზარი სახელმწიფო ინვესტიციის საჭიროება და პროცესი, რომლის შედეგადაც ჩვენ უნდა ყოლოდა ძალიან გონება გახსნილი და ნიჭიერი ახალგაზრდობა. ამ მიმართულებით რატო აკეთებს ავტორიტარული რეჟიმი ამ ნაბიჯებს? რადგანაც ის პროპაგანდა, რომელსაც დღეს ჩვენ ხედავთ, პირდაპირ სიცრუის ტირაჟირება, რასაც აკეთებენ, იმისთვის, რომ ეს ნაკლებად გასაგები იყოს ახალგაზრდებისთვის, სწორედ ამიტომ მათი განათლების დონე უნდა იყოს მინიმალური ივანიშვილის რეჟიმის წარმოდგენაში. ამიტომ ხდება მათ შორის ის საკადრო ცვლილებები, რომლის შედეგადაც ჩვენ წყვეტთ თანამშრომლობას საერთაშორისო ამ მექანიზმებში. ძალიან დიდი მადლობა. შენ თვლი, რომ ეს მიდგომა განათლების სისტემაში ესეთი უხეში ჩარევა იმ მიზნით, რომ დაუშვათ მართო უფრო იოლი გახდეს და ასე შემდეგ. შეიძლება რომ კიდევ უფრო კრიტიკულად აქვს მიმართული ეთნიკური უმცირესობებისკენ. ან რაღაცა სხვა ეს მექანიზმი ყველასთვის ერთნაირად მუშაობს ხელისუფლებისთვის თუ მაგალითად ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებში კიდევ უფრო მძაფრად ახორციელებენ ამას, რომ კიდევ უფრო დავუშვათ იმათთვის სახასიათო პრობლემებს ფეხი უფრო ისე დაეჭიროს გადატანითი მნიშვნელობით რო ვთქვათ. ზოგადად ავტორიტარიზმის დამყარება და ეხლა უკვე დიქტატურაში გადასვლა, რასაც ჩვენ ვაკვირდებით, რეალურად დაიწყო ეთნიკური უმცირესობების დასახლებული რეგიონებიდან მრავალი წლის წინ. და ჩვენ ამაზე არაერთხელ გაგვიკეთებია აქცენტი, რადგანაც იქ ეს იერარქია, მაგალითად ფეოდალურ მაფიოზური მმართველობის ამ რეგიონებში, ხო, მაჟორიტარების მეშვეობით, მაგალითად სრული ადმინისტრაციული კონტროლი სკოლებზე და ასე შემდეგ და მთელი აი ამ კლანის, ანუ პირდაპირ პარტია აკონტროლებს სკოლებს და ყველაფერს, საერთოდ ბიზნეს გარემოს აი ამ რეგიონებში. კონკრეტულ სამცხე ჯავახეთზე და ქვემო ქართლზე არის საუბარი. ეს ახლა უკვე ეს მოდელი, რომელიც იქ შექმნეს, ამის გადმოტანაზე არის საუბარი უმრავლესობაზე. და ზოგადად ეს არ არის მარტო ჩვენთვის დამახასიათებელი. ნებისმიერი დიქტატურა ყალიბდება სწორედ ასეთ, იწყებენ უმცირესობების ჯგუფების დაჩაგვრით და შემდგომ გადადიან უკვე უმრავლესობის ჯგუფის დაჩაგვრაზე და დიახ, განათლების სისტემაში ის რაც აი ამ რეგიონებში დაამკვიდრეს, ამის გადმოტანა სურთ ეხლა სწორედ მთელ საზოგადოებაზე და ეს არის რა თქმა უნდა მაქსიმალური იზოლაცია საზოგადოების და მე ვფიქრობ პრეზიდენტის განცხადება ძალიან მნიშვნელოვანია გუშინდელი პროპაგანდასთან და სიცრუესთან დაკავშირებით, მაგრამ მარტო მისი განცხადება არ არის, ყველა უკვე მაგაზე საუბრობს. დღეს საქართველოში 2x2 ხუთია პაპუაშვილს
ყობახიძეს და ბიძინა ივანიშვილის სხვა, ასე ვთქვათ, მარიონეტებს სურთ რეალურად გააყალბონ ელემენტარული საფუძველი, რაც განათლების სისტემის ნაწილია, ხო? ის რომ ოდირის განცხადების წაკითხვაზე არის საუბარი რეალურად, სხვანაირად კითხულობენ რეალურ დაწერილ ფაქტებს, ეს ხო განათლებას ეხება. ეს ხომ გამოდის, რომ ჩვენი აი ამ დიქტატურული მართლობა მიზნად ისახავს საზოგადოებას უთხრავს, რომ თქვენ იმდენად გაუნათლებლები ხართ და უნდა იყოთ, რომ ვერ წაიკითხავთ ოდირის განცხადებაში, რომელიც სხვა რამე წერია და საკითხulis გააზრება. მათ შორის საკითხulis გააზრების მაჩვენებელი, რომელიც ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ცუდ სავალალოა. ეს არის მიზანი ამ რეჟიმის. ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ეს მაჩვენებელი იყოს ასეთი. რადგანაც სწორედ ამის მეშვეობით წარმოუდგენიათ, ეს რომ ასე არ იყოს, ვერავინ ვერ გაბედავდა იმის თქმას, რომ ოდირის განცხადებაში არ წერია ის, რაზეც შენი დაკვირვებით ეს დიდი ხანია დაიწყო? ანუ როდის არის იმის ალბათობა, რომ მაგალითად ხალხმა გამოუტოვეთ ეგ ნაწილი, როდესაც რეალურად უკვე ჩარევა დაიწყო საგანმანათლებლო სისტემაში, რომ რეგრესი ყოფილიყო. ეს ხომ აი ბოლო პერიოდში აქციები რაც დაიწყო, მოდი ავიღოთ საწყისეს წერტილად, არის გავრილოვის ღამეს ვიღებ ხოლმე საწყის წერტილად, როცა უკვე გარდატეხა დაიწყო საზოგადოების გარეთ მასიური გამოსვლა დაიწყო უკრაინის მოვლენები და ასე შემდეგ, ხო? ეს ყველაფერი მაშინ გააქტიურდა თუ გაცილებით ადრე დაწყებული უბრალოდ შეიძლება ყურადღება მოვადუნეთ? მე ვიყავი ახალგაზრდობის წარმომადგენელი 2017-18 წლებში და გავრილოვის ღამე 19-ში იყო და შემიძლია თამამად თქვა, რომ ამ დროს უკვე დავინახე შიგნით სისტემაში აი ეს პროცესები იმისა, რომ მაგალითად ახალგაზრდობის წარმომადგენლის მანდატი ან ზოგადად ახალგაზრდული სფერო, რომელშიც მე მიწევდა კომუნიკაცია სააგენტო ახალგაზრდობის, რომელიც არსებობდა, ამ ყველაფრის მიზანმიმართული განადგურების პროცესი მიმდინარეობდა. იმის ნაცვლად, რომ სახელმწიფოს ჩაედო რესურსი ახალგაზრდების კიდევ უფრო განვითარებაში, ჩვენ ხედავდით, რომ კონტროლის პარტიული ზედამხედველობის ეს ეხება მაგალითად თვითმმართველობებს, სტუდენტურ სხვადასხვა ადგილას, ეს ეხება რა თქმა უნდა სხვა ტიპის გაერთიანებებს, დაფინანსებას ახალგაზრდული ორგანიზაციებისთვის, ამის ყველაფრის ცენტრალიზება პარტიული შინაარსის მიცემა ხდებოდა ქართული ოცნებიდან და უკვე პრაქტიკულად იმ დროს გააუქმეს ახალგაზრდული კომპონენტი. თუ გახსოვთ, გადმოიტანეს ჯერ განათლების სამინისტროში, მერე კულტურის სამინისტროში, მერე პრემიერთან, მერე ისევ განათლების სამინისტროში დააბრუნეს. სანამ აი ეს პროცესები ვითარდებოდა, აი 4-5 წლიანი პრაქტიკულად გადმოსვლა გადასვლის. წარმოიდგინეთ, რომ მთელი ახალგაზრდული კომპონენტის ყველა პროგრამა შეჩერებული იყო. შეუძლებელია ამ პროცესში პროგრამის წარმოება და მე ვიცი, რომ ამ უწყებაში არსებული საჯარო მოხელეები ძალიან უკმაყოფილო იყვნენ იმით, რომ ჩაიშალა 5 წლიანი პროცესები ახალგაზრდების რეალური მხარდაჭერის და ამის მიზანი იყო ერთადერთი, მათ შორის როცა საკითხი დასვეს ახალგაზრდული მანდატის გაეროში გაუქმებაზე, როცა მე ვიყავი ახალგაზრდობის წარმომადგენელი. ყოველთვის მიჩნდებოდა იმ დროს ჯერ ესეთი მკაფიო არ იყო პრორუსული მიმართულება, გავრილოვის ღამემდე ხდება, რატომ ხდება ეს? და ნათელი გახდა, რომ мотиваცია არ აქვს არა მხოლოდ ახალგაზრდების განვითარების, არამედ პირიქით. мотиваცია აქვს ჩაკეტონ, აკონტროლონ, ზედამხედველობა მოახდინონ და ნებისმიერი თავისუფლად მოაზროვნე სივრცე, თავისუფლების გამავრცელებელი ორგანიზაცია ან ინსტიტუტი, რომელიც ახალგაზრდებს დაფიქრების საშუალებას აძლევს და ეუბნება, რომ თქვენ უნდა კრიტიკულად შეხედოთ ყველაფერს, ამ ყველაფრის ჩახშობა. ეს არის კომუნისტური მიდგომა და ჩვენ დავბრუნდით აი ამ რეალობაში. ხელისუფლების მიზანია ჩამოაყალიბოს საბჭოთა კავშირის დროს არსებული ეს კომკავშირული მიდგომა მათ შორის ახალგაზრდებში. ყველა სტატისტიკა აჩვენებს, რომ საქართველოში 2016-დან დაიწყო ეს პროცესი, სტატისტიკას ეგვაჩვენებს დემოკრატიის ხარისხის, თქვათ რომ ჩავარდნა განათლების სისტემაში ისეთი ჩარეულობა და არეულობა და დღემდე ჩვენ ვიცოდით, რომ განათლების სისტემა ჩართული არის არჩევნების პროცესში და სრულად იყვნენ ჩართული ამ პროცესში და მაგრამ უკვე პირდაპირ სხვადასხვა პოლიტიკური პროცესებში და მუდმივი ამ პოლიტიკური პროცესების თქვათ რომ ქვეშ ყოფნა მართლა ძალიან გაანადგურებს ჩვენი განათლების სისტემას და ერთი პატარა კომენტარი მინდა გავაკეთო 2008 წლამდე ჩვენ ვიცით რომ რა ხდებოდა სამცხე-ჯავახეთში და ქვემო ქართლში განათლების მიმართ დაბალი ნდობა არ სწავლობდნენ საქართველოში მიდიოდნენ სხვადასხვა ქვეყნებში სადაც იქ იღებდნენ განათლებას არ ბრუნდებოდნენ რეგიონის ახალგაზრდები საქართველოში ჩვენ კვლავ გველოდება ეს საფრთხე
იქედან გამომდინარე, რომ ჩვენ ახლა აღარ მივდივართ სამართლიანი სახელმწიფოს ჩამოყალიბების გზით, რეალურად გვაჩვენებენ, რომ ერთადერთი საშუალება შენ რომ წარმატებული გახდე, ანუ საჯარო სამსახურში დასაქმდე, მაგალითად ეს არის ლოიალობა ივანიშვილის რეჟიმისადმი, ეს არის მორჩილება. მაგ შემთხვევაში ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ნიჭიერი ახალგაზრდობა, რომელიც S+4-ით მოდის რეგიონებიდან სწავლობს, ვერ გააგრძელებენ სამსახურს პრაქტიკულად საჯარო უწყებაში, ეს ღია აღარ იქნება, ეს არის მხოლოდ პარტიული სამსახური, საჯარო სამსახური თან ახალი აი ამ ვითომ კანონით პრაქტიკულად ხდება პარტიის გაგრძელება, ასე რომ ამ ახალგაზრდებს რეალიზაციის საშუალებაც აღარ ექნებათ ასეთ რეჟიმში. თუმცა მე მჯერა რომ ჩვენ ამას ძალიან მალე შევცვლით და ამის პრობლემის წინაშე არ დავდგეთ. გიორგი, რა შეიძლება ვუთხრათ ამ ადამიანებს? ეს იქნებიან მასწავლებლები, პედაგოგები, შეფასების ეროვნული ცენტრის დასაქმებულები, ის ადამიანები, ვინც შეიძლება საჯარო მოხელებად ითვლებოდნენ, საჯარო სტრუქტურებში არიან, ზემდგომი იერარქიაში, როგორც ზემდგომი ადმინისტრაციული ორგანო, ანუ ამ სისტემის ყველა მონაწილე რგოლი, ვინც დღეს ფორმირებაში იღებს მონაწილეობას და ისტორიის აი ამ ეტაპზე, სადაც ახლა ჩვენი ქვეყანა დგას და მე ვიტყოდი გარდამტეხ ეტაპზე, პატარა რგოლი იქნება ჯაჭვის თუ დიდი ნაწილია განათლების სისტემაში მიმდინარე რეფორმების. რა შეიძლება ამ ადამიანებს უთხრათ? დღევანდელი ჩვენი ბრძოლა მათ შორის იმისთვის არის, რომ ეს ადამიანები ერთხელ და სამუდამოდ ჩვენს ქვეყანაში აღარ იყვნენ პარტიული, აღარ იყვნენ პოლიტიკურად აფილირებული ხელისუფლებასთან, ემსახურონ მხოლოდ და მხოლოდ საზოგადოებას, ახალგაზრდებს, თავისუფლად. მათ შორის მათივე კეთილდღეობის. მათივე კეთილდღეობისთვის და ერთადერთი მოწოდება მათსადმი არის ის, რომ ახლაც დაიწყეთ, სწორედ თქვენი წინააღმდეგობის მოძრაობაში ჩართვა არის ის, რომ თქვენ არ შეასრულოთ დავალებები პარტიული, არ შეასრულოთ ეგრეთ წოდებული ხელისუფლების დავალებები, რეალურად ბიძინა ივანიშვილის და შეასრულეთ ის დავალება, რომელიც გაწერილი გვაქვს კონსტიტუციაში, ეს არის სწორედ განათლების ღიაობა და თავისუფლება, ეს არის ახალგაზრდა თაობის აღზრდა და ეს არის, რა თქმა უნდა, ევროატლანტიკური ჩვენი ინტეგრაცია. ეს უნდა იყოს სწორედ ახალგაზრდების აღზრდის ფუნდამენტი.